მოდი ახლა ჩემო მამუკა საქართველოსი ჩამოვიდეთ. ჩამოვიდეთ. და ერთი ესეთი ამბავი, რასაც შენ თქვი, რომ ცნობილიაო ჩემონიკუს ჩემი მხრიდან, რომ ცნობილ ასევე სიმღერაზე ღვინო უკახურო, რაღაცა შენი ნომერი გაქვს. ნომერი მაქვს, მაგრამ ის არის ფიქრობთ, რომ საცირკო ნომერი მაქვს. არა, არა. გეკატება. მე მაქვს ის ნომერი, რომელსაც მარტო მე ვასრულებ სრულად საქართველოსში. კი ბატონო, მაში მე მითხა ახლა ვთხოვო, იკუ შაუხსენი რა ვქნათ ახლა ჩვენ. ბატონო მამუკა, მოკლედ აგერ ჩვენი უძვირფასესი ბიჭები. დიახ. და ეს ღვინო უკახურო. დიახ. და შენი ილეთით რომ ჩვენო ეს ჩვენ სწორელებთან ერთადაც პირველად შეასრულებ ამ სიმღერას, შენ სხვაგან არ ვიცი შესრულებურა თუ არა და მიგვანიშნე რა გავაკეთოთ და გავაკეთებ. მზად ახარ თბიჭებო. მზად ახარ მამუკა. მე მზად ხარ, თავარია ღვინო მომეწონოს და ახლა ხარაფენ დავალები რა. წითელი ღვინო გვაქვს. წითელი ღვინო. წნევები ხო არა გაქვს? ბარდა არა რა წნევები ის. ეს პირველი იყო შევსებული და მე მიგვანიშნე რომ აჰა, მაიცა და მაიცა საბარძი მე ღვინოა. გავს ნუ გენა მე უნდა დავლიო შენ. აი და ბიჭო, მეტი არ გაჩქი. საფერავის ხაშმის ჩამოვატანინე. აუ. არ შეიძლება ორჯერ მოიმღერო. ზაქრო ინსკრიველმა ჩამოიტანა ხაშმიდან. ორჯერ ეს ნომერი ორჯერ მოიმღერო, არ შეიძლება იმდენად. მე ერთი ცადოდა, მე რა ნახოთ. ზაქრო მოხადე ის ჭური. კარგია. კარგია. მოხადე ჭური. აბა ბიჭო, წავიდ. ახურო ვარშენი მსმელი ინთეთრიო ინდა წითელი შენ ახარ ჩვენი შვება დახენა შენ განაცო ოდნავი წენა აგალა აგალა განალა შეხარი გაცი თუ ხარი ყველა წინისკენ უჭირო თონი როცა გადაკრა არ ყავს ბადარი შენთვის ღია სამოთის გარი საგალა აგალგალა განგალა ორჯერ იმღერებს ამ სიმღერას და მოთხრობულია ზუბრა.